გააკეთეთ პირდაპირ ეთერში განმარტება იმის შესახებ, თუ რატომ დადგა აუცილებლობა, რომ შექმნილიყო ორი ახალი ფრაქცია. თქვენ შეგიძლიათ გვითხრათ კონკრეტულად თქვენი ფრაქციის შესახებ? ამაზე ბევრი უკვე ითქვა. მე არ მიყვარს ახლა იგივე გამეორების რეჟიმში კიდევ ერთხელ თქვა, რომ ეს შეიქმნა უკეთესი კოორდინაციისთვის და უკეთესი მენეჯმენტისთვის და უკეთესი უფრო მოქნილობისთვის საპარლამენტო საქმიანობის, მაგრამ ვამბობ, თქვი უკვე. აი ეს იყო ძირითადი მიზეზი. გარდა ამისა, ფრაქციაში პარლამენტის წევრები, დეპუტატები, როდესაც ერთიანდებიან ერთ ფრაქციაში, მათ აკავშირებთ ასევე საერთო ღირებულებები, პოლიტიკური და საზოგადო ღირებულებები და საერთო პრინციპები. აი ეს არის მიზეზი, მოკლედ რომ გითხრათ. საერთო პრინციპებს და ღირებულებებს უსვამთ თქვენ ხას? აი იმ ფრაქციაში, რომელშიც ხართ ამ წუთასაც, ეს საერთო ღირებულებები ისედაც არ არსებობს და უკეთესი მენეჯმენტი კი კონკრეტულად რას ნიშნავს? ჭირდა ამ ფრაქციის პირობებში კოორდინაცია? ვერ იმართებოდა ფრაქცია კარგად? რომ არ კონდეს საერთო პრინციპები, არ ვიქნებოდი ამ ფრაქციის წევრი, სადაც ვარ ახლა. და კიდევ ერთხელ ვამბობ, უკეთესი მენეჯმენტი ნიშნავს, რომ უფრო სწრაფ რეჟიმში, უფრო ხარისხიანად, კიდევ უფრო ხარისხიანად, კიდევ უფრო სწრაფ რეჟიმში და ასევე მეტი სივრცე და დრო კონდეს კონკრეტულად ფრაქციაში, როდესაც 9 ადამიანია, რომ თქვენ ჩამოთვალეთ ახლა 9 ადამიანი, რომელიც იქნება კიდევ ახალ მეორე ფრაქციაში, მათ ექნებათ მეტი თვითრეალიზაციის საშუალება, როგორც მედიაში, ასევე საპარლამენტო სივრცეში, სხდომებზე და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, აქ რაღაც ახალი ველოსიპედის გამოგონება არ ჭირდება ფრაქციის შექმნას. თვითრეალიზაციის გარდა ექნებათ პრივილეგიებიც, რომელიც ფრაქციას აქვს, მათ შორის ფინანსური კუთხით, მათ შორის ბიუჯეტიდან დამატებითი ხარჯების კუთხით. ამაზე რა სიტყვით? ამაზე ვიტყვი მოკლედ, რომ ოპტიმიზაცია, თქვენ თქვით ხომ? დიახ. ხორციელდება ოპტიმიზაცია. ოპტიმიზაცია რომ განხორციელდეს ხარისხიანად, ამას ჭირდება ბიუჯეტი. მაგრამ ოპტიმიზაცია გულისხმობს ბიუჯეტი ჭირდება. დიახ, ოპტიმიზაცია გულისხმობს ყველა დონეზე ხარჯების შემცირებას. ამ შემთხვევაში იმატებს ხარჯები უფრო მეტი ეკნება მოსახლეობას. გადასახდელი ამ ფრაქციის. თქვენ ოპტიმიზაცია, თქვენ ოპტიმიზაცია თუ გონიათ მარტო ხარჯების შემცირება, ამაში ვერ დაგეთანხმებით. ოპტიმიზაცია არის პროცესი, რათა მიიღო უკეთესი შედეგი. და არ არის მარტო ფულის ხარჯის შემცირება ოპტიმიზაცია. თუმცა მე თანხმებით, რომ ფულის ხარჯვის ნაწილში უფრო მეტი დაიხარჯება, ვიდრე აქამდე იხარჯებოდა. ეს ხომ ასეა? ცხადია ეს? თუ შედეგი გვექნება საპარლამენტო საქმიანობაში, გაცილებით უფრო საინტერესო, გაცილებით უფრო პროგრესული, ეს გამართლებული ის მცირედი ბიუჯეტი, რომელიც დაჭირდება თქვათ ახალი ფრაქციის საქმიანობას, ეს გამართლებული იქნება. კიდევ ერთი ფრაქციის შესახებ, რომელიც მე ვახსენე და ჩამოვთვალე ადამიანები, თქვენ შეგიძლიათ გვითხრათ იმ ფრაქციაში, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ მომავალში, როცა ეს ოფიციალურად შეიქმნება, რამდენი ადამიანი იქნება? შეგიძლიათ გვითხრათ გვარები კონკრეტულად, ვინ გაწევრიანდებიან იქ? მე უბრალოდ არ მინდა ისე გამომივიდეს რაღაც ამის მაალავან რაღაც. უბრალოდ ჩვენ არა ვართ შეთანხმებული, რომ მე ერთმანეთში უბრალოდ არისო, ხდება ხოლმე ეს შემთხვევით, არ ვერ შევთანხმდით, რომ თქვათ გავახმოვანოთ ერთმანეთის გვარები და სახელები, ვინც ვიქნებით ამ ფრაქციის წევრები. მე გიდასტურებთ, რომ მე ერთ-ერთი ნამდვილად ვარ ამ ფრაქციის წევრი. აქედან გამომდინარე კიდე რა მკითხეთ? რაოდენობა კითხეთ ამ ფრაქციის შესახებ, რაზეც ნუ რაოდენობაზე, რაოდენობასაც შეეხება მანამ სანამ ჩვენ გავივლით ოფიციალურად, ფორმალიზება მოხდება, რეგისტრაცია მოხდება ფრაქციის. შემიძლია გითხრათ, რომ 6 კაცზე მეტი ნამდვილად იქნება ამ ფრაქციის შემადგენლობაში. აი რაც შეეხება, რაც შეეხება იმას, რაზეც